hypnotized. Let some sahuri da mi cargaus. Immediately went back to my apartment to call the number in the ad, hoping the position was still open. Ერთხელაც რაღაცა განცხადებას წავაწყდით ურმე ფაზეთში. Да, კიდე თუ არის დაურეკე ხელმისა სამსახურებია და კიდე თუ არის სამუშაო პოზიცია გახსნილი თქო და კიო. Ну, кай пульс пирде, вот, როგორც ჩანს. Ну, არაჩვეულებრივად ბევრ პულს. Გაჭირება მიწის, ტრაქში მოვიჭირა როგორც ჩანს და ოკეი. ხდება ტექს და ამაზე ნელა კიდე არ შეიძლებოდა უჯრების გაღების ანიმაცია ეს რა არის Q ვინ აკეთებს Q-ს ამის ნახვას არ დაუჯერო შენ მეხსიერ მოხსოვრობასო რაც გონია რომ იციო უბრალოდ ეს არის კონსტრუქცია შენი გონებისო, რომელიც ცდილობს შეავსოს წარელი ადგილი და გადარესტარტესო. კარგი. რაღაცა ავიღე. სამთელი. ნუ ბუასილის პოჩი თუ დაჭერდა მითხარით. კაი, ეხლა არ მითხრა ესენი სათავო უნდა გავარაკეთო. კარგი. ვაფშე არ იღებ. ზიღება მაგრამ ყუილად ხევრად დამთავრებული თამაშის დედამოწყა აი ნუ იდეაში აქ უნდა მეში აიო ინვესტიგეით ჰაუს ვიღაცა რა დროს ინვესტიგეით მოდი ვარ ძმა მოდი ვარ Who's at the door? What do you want? რომა დრაგინდა okay. Вот. Камеро იყოს ეს. გამარჯობა ლუკა. Ну, ძალიან მნიშვნელოვანია რომ მიყვე შენ ამ ინსტრუქციებსო. წადი მეორე სემო წართულზეო და გახსენი კარიო security room-ში. რატომ არის სახში security room-ი არ ვიცი, ოღონ. და რომ გახსნი ამ კარებსო, შენ შეძლებო. Boy, how old check the players okay. შემოწმო, რომ მოთამაშე კარგად არისო. და ცოტა ხა, მოცად, მე ხო ჩემ სახში არ ვარ. მე ხო იმ რაღაც სამუშაოზე თუ რაღაცაზე მოვედი. ეს რა არის? Storage room-ი, რომელიც დაკეტილია. ეს სანთელი აქ უნდა ჩადო. ეჟე, ანთო არ გამოდისო. სანთელი არ არის. სანთლებია კიდე არ ვიცი ის. სეგრი ნახშირი და collectible-ის ვარიანტი ახლა კიდე რაღაც კომიქს. To open inventory press tab. სანთლები ყო ნახშირის, ბრო ნახშირი ალბათ და Lucky Strike სიგარეტი. აი ბიჭო გამოდი. კარგი. ახლა ხო რა ხდება? აქ სანთლები რა დაალაგო, რა მიზნით ვალაგებ ამ სანთლებს, არ ვიცი, ჯერ. კიდე და ეს სახლის ავსია ნახშირით და სანთლებით. I have to go upstairs first. Okay. იმიტომ რომ აქ გასვლა და არ გვევდა სამყაროს ბალანსო. კარგი. ეს არის ოთახი, სადაც მოვედი. ხო, რამე ხო არ გამომრჩა, ესენი გავხსენ. ოკეი. სპრინტი არ არის. თამაში სადაც სპრინტი არ არის. დიდათ ვერ ვეტო. მოდი ეს ჰოლიც, არა, ეს ჰოლი ნახე, აქ ვერ შევდი. ეს კარი არ მინახა დაკეპილი და. კაი, წავედი ნახულზე. წითელი ხაზი არის ჩვენი სიცოცხლე. აი შავი არ ვიცი რა არის. ალბათ შიში. აი ეს ჩემის. კურნალო ბუასილს იაფათ. ეს რა არის? წითელი ტოკენი.
მეტი ინფორმაცია არ იქნებოდა პრობლემა. ესე იგი, ტოკენი თუ არ ცდები, ეს არისო ვალუტა, რომელიც გამოიყენება Lonely Plain-ში. Lonely Plain ამსახს ქვია ქალაქს. და ნუ რაღაც უცნობი რელიგიური სიმბოლოებია ზედო. აქ არის დაკეტილი ვალეტი და აქ სათავსო ოთახი ასევე დაკეტილი. Collectible comic book კიდევ ერთი. ეს რავი. Oh, observing head. Observing head. An unsettling painting of a giant head observing a solitary wanderer. Მოკლედ ვიღაცა მოხეტია, ვიღაცა მოხეტიალე ტიპის გიგანტი, როგორ აკვირდება. არა. გიგანტის თავი, რომელიც აკვირდება მოხეტიალე მარტოხელ მოხეტიალე როჟასო და კიდე კომიქსი და Jar of Woman of Flames. ესე იგი ბანკა კილარი ქვია ქალი, ცეცხლოვანი ქალი. სავსეა რაღაც სითხით შიგნით და დატივტივებს სურათი რაღაც ქალის, რომელიც ცეცხშია გამბული. ოკეი. ესეც ში security room-ი. I don't know the combination. Okay. Recover a room and bungalow. I don't know the combination. I don't know the combination. Sagebia ro arts kombinatsia. Da aku amokhvalo sheamoqve playeri kargat ari tsudat ari. Ra ai da sheamoqve. Nu kai ragatsa gavaget ideashi esa esa tipi ara. Ai esa gavaget. Vaime deda. შენ ვინახარ? შენი დედა მოტყამე. პირში აქ რაღაცა დილდო გაჭობილი და ოკეი. მიყურებს ეს. ოფისის გასაღები. Use the typewriter, follow the instructions. ამოიყენა საბეჭდი მანქა, მიყვა ინსტრუქციები. რა არის საბეჭდი? აუქენ ვერ გავიგე. კომიქსები რა წინდა? კიდე იყო ამის დედაც და ეს კომიქსი ალბათ. ოფისის გასაღები ავიღე. ოფისი ეს არა. I don't know the combination. Not sure what it's in there. Magram. I am sirebze kho arari. Ra. Вообще акарал коллектив. Кай, გასაღები ავიღეთ ოფისის. ოფისი იყო დავით სადა. Цავე типо. Акет, ესენი არ ვიცი, გავაღე თუ არა. რა, try not to stay in the ეცადე არ დარჩა სიბნელეშიო. Торо Лукас шиши წეს მაღლა და ყოველს გამოიყენე შუქიოს. აა. აი, მაგრამ როგორ გამოვიყენო თუ კი ვერავანთ ეს დედა? აი, მოცადერწებს. Third corridor-ი, ახა შუქი არა. არა ბიჭო, ეს იწევს ზევით და იწევს. I don't know the combination.
აი გავაჯი და კენ თორე აი ძილა ის და ოპა შუქი შეჭ ოკეი დაბლა ჩადის ძალიან კარგი. It seems that a special gear is needed to open this box. Ну, ра гиер, მაგალითად, ან გამხმოვანებლები რა ღირს ამერიკაში თუ სადა გააკეთეს ეს თამაში. ჰოლივუდის სახიობის გახმოვანებები. იღება? სასწაული. I don't know the combination. Ара, пусть комбинейшн არ ვიცი და chest-ი გაიჭი. Ара, chest. Ара, ვიცი, chest. Ну, ара, ара. Заундеви самтели, амас наджахи უნდა, ეხა მაგას იძახის. ეს ვინ არის? Йо! აი ოფისი და ამის გასაღებით წავით და გქონდა. ოკეი, ხა შოქი სადაა? ჰა. და გამოვიცნო კომიქსი, ხო? არა, უჰუ. შეიძლება აკეთოს რაღაცები 19 Лубанский. Ловерти. Ваиме шени деда. Мезизгеба эсэни. Сэтэн. Рейвен вумен. Ред вумен. Да. Блонд вумен. Хуави калио. А, цители калио да блонди. Эс реджендова. Саац. Кай. Идёт эти гасагები, რაც არის ბიბლიოთეკის გასაღები. Арги. Кассета гаичи. Та сейвия, ეს როგორც ჩანს და აქ დავასეივოთ. თუმცა ეჭვი მაქვს, რომ ამ თამაშზე გამოძლებელი მეალო, აღვიქნები. Classy woman. Чар, მეორე ბანკა ვიღე რა. ვაიდედა. რაი. აა. ორი სუპერ მიზეზი მაქვს, რატო არ უნდა გავაგრძელო ეს თამაში. ნომერი 1. თამაში არ მომწონს და ნომერი 2 მაგრად მეშინია, ასე რომ წავა. Так, დავამთავრებ ეპიზოდს, არ დაგაუწერეთ ლაიქის და სმა და გამოწერეთ ვარ. დავამწერეთ ახლა ეს ვიდეო.